ვიფასო თანამემამულეებო. მე ხარია და მე ამაყება რომ თქვენს წინაშე ვდგევარ ამ ულამაზესი ორბელიანების სასახლის წინ და აქედან გილოცავთ 2019 წლის შემოსვლას. 2018 წელი სრულიად განსაკუთრებული წელი იყო ჩემთვის. ეს იყო ერთდროულად მძიმე განსაცდელისა და დიდი სიხარულის წელი. ნდობისა და მხარდაჭერისთვის თქვენი მადლობელი ვარ. ყველა გამოცდას თან ახლავს ცხოვრებისეული გაკვეთილი. იმისათვის რომ ხვალ ვინც ამ გზას დაადგება, აღარ შეეხოს შეურაცხყოფა, ცილისწამება, სიძულვილის ენა, უნდა ვიფიქროთ, როგორ დავიცვათ კანონით და ერთდროულად სიტყვის თავისუფლებაც და ადამიანის ღირსებაც. ისე როგორც ეს ხდება ბევრ სხვა ქვეყანაში. ასევე უნდა ვიფიქროთ, როგორ დავიცვათ თავი ცრუ ინფორმაციებისა და დეზინფორმაციებისაგან. რათა საზოგადოებამ დაიბრუნოს სიმშვიდე და საფრთხე არ შეექმნას დემოკრატიას. გასული წელი ტრაგიკული აღმოჩნდა იმ ოჯახებისთვის, რომლებსაც შვილები დაიღუპათ გაურკვეველი წარმოშობის ნარკოტიკების გამო. ეს არის ტრაგედია ამ ოჯახებისთვის და ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის. საქართველოს დასაკარგი შვილები არ ყავს. ჩვენი მოვალეობა ახალგაზრდებს მოუწოდოთ სიფრთხილისა და თავდაცვისკენ, რათა თავიდან აიცილონ დამღუპველი შეცდომა. მომავალი თაობა წარმატების მაგალითებზე უნდა იზრდებოდეს. 2018 წელს ქართველი სპორტსმენების არნახული გამარჯვებები წარმატების და ჯანსაღი ცხოვრების ბრწყინვალე გზას გვიჩვენებს. ჩემპიონმა პარასპორტსმენებმა დაგვიმტკიცეს, რომ ისინი ჩვენი საზოგადოების არამხოლოდ სრულყოფილი წევრები არიან, არამედ მისი წარჩინებული ნაწილი. 2018 წელს მსოფლიოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში კიდევ ორი ქართული ფენომენი შეიტანეს. ქართული ანბანის სამი სახეობა და ქართული ჭიდაობა. მჯერა, რომ 2019 წელს ჩვენი კულტურის პოპულარიზაცია მსოფლიოში კიდევ უფრო გაძლიერდება. 2018 წელს განათლების სფეროში უამრავი ნიჭიერი ახალგაზრდის წარმატება ვიხილეთ, როგორც ქვეყანაში, ისე მის ფარგლებს გარეთ. მომავალი თაობაც, რომელიც ვიმედოვნებ დედაენაზე გაიზრდება, დარწმუნებული ვარ, ასახელებს ჩვენს ქვეყანას. 2018 წელი ასევე გამორჩეული იყო საზღვარგარეთ მყოფი თანამემამულეებისთვის. რადგანაც მათთვის სხვა ქვეყნის მოქალაქეობის მიღების მიუხედავად შესაძლებელი გახდა საქართველოს მოქალაქეობის აღდგენა და შენარჩუნება. ეს გააძლიერებს და გააძლიერებს ჩვენს ურთიერთკავშირს. დგება ახალი წელი და ყოველას სულითა და გულით გილოცავთ 2019 წლის შემოსვლას. ფეხბედნიერი, ბარაქიანი, ხალისიანი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის. ულოცავ ახალ წელს თითოეულ მოქალაქეს თბილისში, საქართველოს ყველა მხარესა და სოფელში. ულოცავ ქვეყნის ფარგლებს გარეთ მცხოვრებ ჩვენს მოქალაქეებს. ულოცავ მოგზაურებს. ულოცავ ჯარისკაცებს და პოლიციელებს, რომლებიც ამღამესაც ჩვენს მშვიდობასა და წესრიგს იცავენ. ულოცავ შორეულ მალისა და ავღანეთის მძიმე პირობებში განწესებულ ჩვენს ჯარისკაცებს. მათ ვეწვევი ახლო მომავალში. ულოცავ საოკუპაციო ხაზზე გალსა და ახალგორში ცხოვრებ ჩვენს გმირ ხალხს. ულოცავ აფხაზ და ოსმებს. და 2019 წელი ყოფილიყოს შერიგების წელი. ყველას გისურვებთ, ეს წელი ყოფილიყოს მშვიდობის, სულიერი დამშვიდების, შემწყნარებლობის, გაერთიანების წელი და გამთლიანების საწინდარი. ულოცავ ახალ წელს, სრულიად საქართველოს.